საღამომში დობის ეთერშია გამოკითხვა ნათია მიქიაშვილთან ერთად. Ვინ არის პასუხისმგებელი სანდრო გირგულიანის საქმეზე? Შინაგან საქმეთა მინისტრი, იუსტიციის მინისტრი, სასამართლო პრეზიდენტი. Დამნაშავეები უკვე დასჯილები არიან, არავინ თუ ყველა ერთად. გთხოვთი აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე 3W გამოკითხვაჯი და დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომერზე 317-994. რესპუბლიკურმა პარტიამ სანდრო გირგულიანის საქმეზე სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოს გადაწყვეტილების ნაწილის ქართული თარგმანი გამოაქვეყნა. Როგორც პარტიის ვებგვერდი იუწყება, სამართლოს გადაწყვეტილებაში ცალსახადაა დადასტურებული პრაქტიკულად ყველა ის ბრალდება, რასაც საზოგადოება ხელისუფლებას უყენებდა ამ საქმესთან დაკავშირებით. Მოკვლეულ მტკიცებულებზე დაყრდნობის სასამართლო აცხადებს, რომ სანდრო გირგულიანის მკვლელობის გამოძიებას აშკარად აკლდა სათანადო დამოუკიდებლობა, მიუკერძოებლობა, ობიექტურობა და ყურადღება. საქმის შესაბამისი გარემოებები უფლებას აძლევს სასამართლოს გააკეთოს დასკვნა, რომ გამოძიების წარმოებისას ხელისუფლების ორგანოები მოქმედებდნენ ამ პრინციპების საწინააღმდეგოდ. Იმის მიუხედავად, რომ ხელისუფლების სხვადასხვა წარმომადგენლის საქმიანობის ნაკლოვანება ცალკე აღებული შესაძლებელია არ იყოს საკმარისი გამოძიების არაადეკვატურობისთვის, მათი ერთობლიობის კუმულაციური ეფექტი საკმარისზე მეტია ამ შემთხვევაში, ნათქვამია გადაწყვეტილების თარგმანში. დოკუმენტში ასევე აღნიშნულია, რომ სასამართლო გაოგნებულია ხელისუფლების სხვადასხვა შტოების წარმომადგენლების ხმა შეწყობილი მოქმედებით იმისთვის, რომ ამ უმძიმეს დანაშაულზე სამართლიანი მართლმსაჯულება არ აღსრულებულიყო. შინაგან საქმეთა სამინისტროს ნაკლოვანებები გამოძიების საწყის ეტაპზე, პროკურატურის დაუდევრობა მთელი შემდგომი გამოძიების პროცესში, ციხის ადმინისტრაციის მიერ დაკავებული პირების უკანონოდ ერთ საგანში მოთავსება, სამართლოს მიერ არასამართლიანი სასამართლო პროცესის ჩატარება და დამნაშავეების ადრეული გათავისუფლება და საქართველოს პრეზიდენტის მიერ დამნაშავეების დაუსაბუთებელი შეწყალება, აცხადებს ადამიანის უფლებათა ევროპის სასამართლო. ამასთან სასამართლო ცალსახადა აღნიშნავს, რომ ამგვარ საქმეებზე სახელმწიფოს ადეკვატური მოქმედება აბსოლუტურად აუცილებელია. წინააღმდეგ შემთხვევაში იგი აღვივებს განცდას, რომ სახელმწიფო ტოლერანტულია სიცოცხლისათვის საშიში მოქმედებების მიმართ, რამაც შესაძლებელია ხელი გაუხსნა სალადობრივ დანაშაულს, მაგალითად ისეც, როგორიც ამ შემთხვევაში იყო ჩადენილი. სტრასბურგის სასამართლომ საქართველოს სახელმწიფოს 50,000 ევროს გადახდა დააკისრა მოსარჩელი სასარგებლოდ. მაშ ასე, როგორ ფიქრობთ თქვენ, ვინ არის პასუხისმგებელი სანდრო გირგულიანის მკვლელობის საქმეზე? შინაგან საქმეთა მინისტრი, იუსტიციის მინისტრი, სასამართლო პრეზიდენტი, ყველა ერთად. დამნაშავეები უკვე დაისაჯნენ თუ არ არის? გთხოვთ აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე 3W გამოკითხვაჯი და დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომერზე 317-994. მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა, ეთერში ხართ. ჭეშმარიტად. რა თქმა უნდა, დამნაშავეა სააკაშვილი. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ შესაძლებელია პრეზიდენტი იყოს დამნაშავე პირდაპირ? ამდენი პრეზიდენტია დამნაშავე პირდაპირ ვამბობ. რატო? პრეზიდენტმა პლანეში უქია უნდა შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ ნებისმიერი ადამიანი მოკლას. ზუსტად სააკაშვილის მულოვანმა ტერლანტობა მიიყვანა ეს ქვეყანა, რომ პოლიცია ყოველდღიური განკითხვისა და განუკითხავობით ხოცავს ქუჩაში ხალხს. გვირგლიანის გარდა რამდენი ბიჭები ყავთ მოკლული? სააკაშვილი არის ყველა სათავე ამ ჩვენი ქვეყნის ბოროტების. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი დღევანდელი შეკითხვა უკავშირდება სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომელიც მან გამოიტანა სანდრო გირგულიანის მკვლელობის საქმესთან დაკავშირებით. როგორ ფიქრობთ, ვინ არის პასუხისმგებელი სანდრო გირგულიანის საქმეზე? შინაგან საქმეთა მინისტრი, იუსტიციის მინისტრი, სასამართლო პრეზიდენტი, ყველა ერთად. დამნაშავეები უკვე დაისაჯნენ თუ არავინ? გთხოვთ კიდევ ერთხელ აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე 3W გამოკითხვაჯი და დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომერზე 317-994. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, საღამო მშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა, ეთერში ხართ. გილოცავთ. ასევე მრავალს დაესწარით, მადლობა. სააკაშვილის ხელისუფლებამ შექმნა სიკვდილის ინდუსტრია. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ პრეზიდენტია დამნაშავე? გამოგითვლით. პრეზიდენტი, პროკურატურა, იუსტიციის სამინისტრო, შინაგან საქმეთა სამინისტრო, სასამართლო და მე რო ხმარა მოვიღე მაშინ, მე ვარ დასაჯელი კიდევ. გასაგებია. გასაგებია თქვენი პოზიცია, ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ყველა ერთად არის დამნაშავე. მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, საღამო მშვიდობისა გისმენთ. საღამო მშვიდობისა. დიახ, გამარჯობა, გისმენთ. ქრისტიახს. ჭეშმარიტად და დაღსდა, გისმენთ. თქვენ მის ჩამოთვალეთ, ყველანი დამნაშავე არიან. და მე მახსოვს პრეზიდენტის სიტყვები, რომ მობძანდა. ყველა ჩახოცეთ, ესროლეთ, მოკალით. აქედან გათამამებულები ყველას ასე ხოცავენ, მაგრამ მე ამ ყველას ურჩევდი, მოინანიონ, თორემ მთავარი მოსამართლე რომ მომწამდება, აი მათი სასამართლო მე მოიკითხონ.
გასაგებია თქვენი პოზიცია. მადლობა ზარისთვის. გთხოვთ დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ტელეკომპანია მაესტროში ზარები არ ფილტრება და შესაბამისად ნებისმიერ თქვენგან აქვს საშუალება პირდაპირ ეთერში საკუთარი პოზიცია დააფიქსიროს. შემდეგი მაყურებელი ხაზზე გამარჯობა გისმენთ. გამარჯობა. საღამშვიდობის. იქით რა პირდაპირ მნიშვნელობით ერთი დამნაშავე და ერთი პასუხისგებელი პირი არ აყავს ამ საქმეს. Პირველ რიგში, რა თქმა უნდა, დამნაშავე არის მიხეილ სააკაშვილი პერსონალურად. იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილი თავს ადევნებს აბსოლუტურად ყველა პროცესს, მათ შორის პოეტ ბურჭულაძის გამოსვლას. Და მიხეილ სააკაშვილი არ იცის გირგულიანის საქმის გარშემო არსებული პატარა დეტალებიც კი. Ეს პირველი, პერსონალურად მიხეილ სააკაშვილის ბრალია, ეს უსამართლობა, რაც ჩვენ ქვეყანაში ტრიალებს ზოგადად და კონკრეტულად ეს შემთხვევა, მაგრამ არანაკლებ დამნაშავე არის ქართველი ხალხი. მე პირადად და ჩემნაირი ფელიერი, რომელმაც სოლიდარობა არ გაუწია ქალბატონ ირინა ენუქიძეს, ვერასოდეს ვერ დაუშვებდი, თუ ადამიანი იქ დავიდოდა ისე დონეზე, რომ სოლიდარობის გნობა დაეკარგებოდა აი ამ გაუბედურებული ქალის წინაშე და სანდროს სულის წინაშე. ეხლა მაინც გამოფხიზდეს ეს ხალხი და რაღაცა სოლიდარობის გზნობა გაუჩნდეს, იმიტომ რომ ეს ისეთი რამ არის და ჩვენ ისეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ, რომ არავინ დაზღვეულები არ ვართ, რომ აი ესეთი ტრაგედია ჩვენ ოჯახებში არ შემოვა. ორივე პირადად პრეზიდენტი და ქართველი ერის დანაშაულია ყველაფერი. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. ანუ ეს მოყურებელი ფიქრობდა, რომ ყველა ერთად არის დამნაშავე. თქვენ როგორ ფიქრობთ, ვინ არის პასუხისმგებელი სანდრო გირგულიანის საქმეზე? გთხოვთ აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე სამი დაბლო გამოკითხვაჯი, რომლის შედეგებიც ამ დროისთვის შემდეგნაირად გამოიყურება. გამოკითხულთა 67% თვლის, რომ ყველა ერთად არის დამნაშავე და ყველა ერთად არის პასუხისმგებელი გირგულიანის მკვლელობის საქმეზე. 16%-ის აზრით პრეზიდენტია პასუხისმგებელი, 13% შინაგან საქმეთა მინისტრს აკისრებს პასუხისმგებლობას და 2% შეკითხვაზე პასუხი არ ჰქონდა. შემდეგი მაყურებელი ხაზზე გამარჯობა გისმენთ. საღამშვიდობის ეთერში. ჭეშმარიტა დაღსგა გისმენთ. ნათია. დიახ. ესეთ რაშია საქმე, დამნაშავე ნამდვილად პრეზიდენტად წოდებული ვართაპეთ სააკიანია. დიახ. და პლუს კიდე ვეთანხმებით წინა გამომსვლელებს. დიახ. ამაში ძალიან დიდი დანაშაული მიუძღვის ქართველ ხალხსაც, იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ სხვის ეთქივილი არ გქივა. და ეს ისეთი უბედურება სამწუხაროდ რომ იტყვიან. ყველა კართან შეიძლება დაიჩოქოს აი ამ სიკვდილემ, აი ამ უბედურებამ. და ეს ჩვენმა ხალხმა უნდა გაითავისოს. ესენ უნდა ხელზე უნდა ჩამოკიდოს, სოციალურად უნდა ჩამოვათხოვოს ხვარივით. ძალიან ხოთ თავი შევიკავოთ მით უმეტეს ასეთ კვირას. გასაგებია თქვენი პოზიცია, მაგრამ ყველა მაყურებელს თავი შევიკავოთ ასეთი რადიკალური გამონათქვამებისგან. მადლობა ზარისთვის. თქვენი პოზიცია აბსოლუტურად გასაგები იყო. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, საღამო მშვიდობისა გისმენთ. ჭეშმარიტა დაღსგა გისმენთ. გამარჯობა. ჩვენ ვარ დამნაშავე ნათია, ჩვენ ყველა აბსოლუტურად. ჩვენ ისეთ არის, არა მარტო სანდრო, არა მე ბუტო, ყველა ბუტო, ყველა ქულობაში ჩვენ ვარ დამნაშავე ისეთ არის. ჩვენ არ გამოდივართ. ისე არ გამოდივართ, როგორც საჭიროა. არა მარტო სანდრო იყო, სადაც ძალიან ოჯახი გადიდო. ქალბატონი დედამისი გახსოვთ, ჩვენ ყველა ბაბუა. კი ბატონო. გამოდიდი თქვენ ამ ხელა, მთელი ოჯახი დაინგრა. პასუხისგებელი ჩვენ ვართ ხალხო, ჩვენ მოდით ჩვენ ხოლმე მხოლოდ ჩვენ უბრალოდ ისიც რა არის კი გამოვედით იყო გამოსვლები რასაკვირველია ყველაფერი მაგრამ ისიც რა არის კარგად ვერ გაი ცოტა ქართულათაც ვერ იმაში მე კარგად ვერ გამოვედით ისიც მოდით რა ყველამ ჩვენ თავის ჩავიხედოთ ბატონმა სწორად თქვა ვისა დაიჩოქებს ეს არავინ არ იცის დაიჩოქა არა მარტო ერთხელ დაიჩოქა ძალიან ბევრი დაიჩოქა მოდი დავიღოთ ძალიან ბევრი თუ ვიდეთ მოუყვე თავი და აი თქვა აი ჩამოთავთ რამდენი გია რომელიც მე მგონი ყველამ კარგად იცით 25 მაის დავასახლავეთ 2 წლისი ხო? დიახ. თქვენ იცით გიაზე რომ მოგეთვალოთ არა? ისეთ რა არის? არ არის რა ეს ჩვენ ვარ დამნაშავე. გიაზე არავინ არ გამოსულა. ბუტაზე არავინ არ გამოსულა. ბიჭებზე არავინ არ გამოსულა ჩაცხრების. სანდროზეც კი არა, სანდროზეც გამოდგა რამე. კარგად უნდა გამოვიდეთ ხახო. აღარ უკვე დამთავრდეთ ეს არის. ძალიან კაი რეკლამა მიდის, მე არ მიდი ხა ეს ტელევიზია და ახახელო. ძალიან კაი როდემდე, მართლა დოდემდე. სანამ არ ამოწყდებით უკვე, ჩვენ მაგით ეს გიზავენ ხახო. დამიჯერეთ, გაყიდულები ვართ ხახო, იცოდეთ. საქართველოს არის გაყიდული აბსოლუტურად. ორჯონიკიძე მათ რაც გაყიდა ისით, შევარდაძე რაც გაყიდა ისე სააკაშვილი მაგას მიყიდა ოსეთი. კარგით რა, ეს ძრმები არა ვართ რა. ჩვენ ვართ ნორმალური, მე მგონი, ყველა ვაზრობენ ძალიან ნორმალურად თათია. ეს ჩვენ ვარ დავნაშავე. მოდით ეს ყველამ ჩვენ ჩვენ გულებში ჩავიხედოთ. ჩვენ არ გამოვედით სათანადოდ.
Ode nu abrăv tam prezidentul să cine găsească. Ce vor dămnașave? Prezidentul, prezidentul. Iți trebuie să erți adamieni gardai ceva găsut. Hoi spune ce. Ce vedem? Chiar nu ramo chiar. Cadat găsu col absolutul. Cine găsească ministrul gardă? Oala gardă. Chiar martelie. Chiar metafora de gardă. Găsește. Ce vor dămnașave? De unde? Ce ce gulă ce vor? Aga. Iți trebuie arva pasem. Trebuie. Bătut masoret cu. Cine arva iti? Iți trebuie să-ți scrivi. Gasagebi, tu ești în poziție, Madlu, bazaristvis, megidevart, ha-l șegaxanem, ce-i telefonul, numărul este 3700, ha-l șegaxanem, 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 ha-l Tel საქართველოს ამ უსამართლობაზე და ბევრ საქმეს წააგებენ ესენი. Გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. ხო, დაგვირეკო ტელეფონის ნომერზე 317-994. Შემდეგი მაყურებელი ხაზე, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, გიემცველი, გამარჯობა. Საღამო მშვიდობა, საგესმო. ჭეშმარიტა დაგხდა, გისმენთ. Დასაჭირები არის, სააკაშვილია დასაჭირი პირველ რიგში. ციხიდან არ უნდა გამოვიდეს, მაგის საერთოდ. ყველაფრისთვის, აი ყველაფრისთვის უნდა აგოს პასუხი. დიახ. Magia, doamne, și-au ieșit pe șiras, că s-a cătulit și ubedurile bahteba, magia a ieșit pe șiras, la pe șiras. Absolut, ca să gebit, cu un impozit, m-a dat, zare, stui, am trăit, stui, spirit, dar te-ai trăit, schlasa telefonul, zare, ieșe, măsul, când ești udima urebele, tu lesom, hvela, este, dar ești pasul, că beli, Sandro Girgulian, scolo, visa, că meza, horo, urima urebele, azit, prezent, sa, ca șulia, pasul, că beli, race, hba, internet, monat, semnaps, ca mă chit, hulta, sa, mă chit, procent, tu lesom, hvela, este, dar ești pasul, că beli, Girgulian, sa, că meza, 80% este, azit, prezident, ia pasul, că beli, 80% și negan, sa, că meza, ministru, sa, ghisrim, sa, pasul, că beli, bas. Titkmis 2% თვლის რომ სასამართლო არის პასუხისმგებელი, ხოლო ასევე 2% თითქმის გამოკითხულთა შეკითხვაზე პასუხი არ აქვს. შემდეგი მაყურებელი ხაზე, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, თელი საზოგადოება ვარ დამნაშავე. დიახ. თითოული ჩვენთაგანი. მეტი რა უნდა ვთქვა? გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. შემდეგი მაყურებელი ეთერში, გამარჯობა, გისმენთ. საღამო მშვიდობისა. Საღამო მშვიდობისა, ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. დამნაშავე არის სააკაშვილი, რა თქმა უნდა. რატომ არის სააკაშვილი დამნაშავე, თქვენ როგორ ფიქრობთ? სათავეშია და იმიტომ სათავეში. რიბას головой гниёт по-русски. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა. მადლობა ზარისთვის, მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994, ხოლო გადაცემის მეორე ნახევარ ჩვენ სტუმრად გვეყოლება ქართული პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ბატონინ კოკა გუნსაძე, რომელიც სასამართლოს გადაწყვეტილებას პოლიტიკურ შეფასებას შემოგთავაზებს. შემდეგი მაყურებელი ხაზე, გამარჯობა, გისმენთ. Алло. Дия, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, ნათია, ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტა დახსდა, გისმენთ. Მე ერთი რამ მინდა გითხრათ, ეხლა ამბობენ გამომსვლელები, ვინც ეკავს, რომ დამნაშავე ვართ ჩვენ, აი ვინც თანაგზნობა ვერ გაუწევთ. Მე მინდა გითხრათ, რომ აი თანაგზნობას ყველა უწევდით, ქალბატონ ირინას, მაგრამ ამის ესე საჯარო სახით გამოხატო, აი გასვლა და ისა ყველას ეშინი, აი შიშია დასადგურებული ხალხი. Მე ეხლაც ფიქრობ, რომ აი რომ იყოს სადმე ან გასვლა, ან რაღაც ამდაგვარი, ხალხს მაინც ეშინია. Ფიქრობ, აი ჯობია ხალხმა ნიღაბი გაიკეთო და მთელ ამ სოფლიომ დაინახოს, რომ აი დაშინებული ხალხის პროტესტი იყოს ესა. აი ამის თქვენ როგორ ფიქრობთ? ჩამოთვლილი ვარიანტებიდან რა შემოგთავაზებთ? ან თქვენი აზრით ვინ არის პასუხისმგებელი გერგულიანის საქმეზე? მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება მთლიანად. Ანუ ყველა ერთად გასაგებია. Რომ ეს შიშის და ყველაფერი მათ მიერ არის დანერგილი. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. გთხოვთ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 317-994. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. საღამო მშვიდობისა, ეთერში ხართ. Natia, genetica. Magat ratunda, am denikit hobby. Rom, sac asilia damna sari, dar ratom. Mogese nevatro, crehnis pirveli piria. Magis brzane de zia, quella damoki de bulida, quella magasari micere bulitale. Magasro erti brzane bagae caro, camo i culiet. Obiecturat, vinari, mkuleli da dasadet, rogor stesia, rogor picrop. Ar გამოიკვლევდნენ და არ დასდიდნენ? Კი ბატონო, გასაგებია. გამორიცხულია რომ არ მომხდარი, ხო ხო? ესე იგი, რა საკვირველია? პრეზიდენტია უპირველესი დამნაშავე და უნდა გითხრათ, რომ მაინდამაინც საზოგადოებაც ვერ ავართ მთლად მართლები. კი ბატონო. აგერ იმაში საბერძნეთში ახლა ხანს მოგეხსენებათ, 17 წლის ბიჭი შემთხვევით შემოაკვდათ პოლიციელებს და მთელი საბერძნეთი ფეხზე იდგა. გახსოვთ რა ხდებოდა? ჩვენ რა დაგვემართა ქართველებო, რა დაგვემართა? გასაგებია თქვენი პოზიცია. როდეს ხილი, როდემდე უნდა იყოს? აღარა გვაქვს სამშობლო, ხალხო გამოიგვიძეს.
გასაგებია მადლობა. ზარისთვის გთხოვთ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 317-994-4. როგორ ფიქრობთ, ვინ არის პასუხისმგებელი სანდრო გირგულიანის საქმეზე? ყველა ერთად პრეზიდენტის შინაგან საქმეთა მინისტრი, იუსტიციის მინისტრი, სასამართლო არავინ. თუ დაფიქრობთ, რომ დამნაშავეები უკვე დაისაჯენ, გთხოვთ აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე 3W გამოკითხვა ჯი. შემდეგი მაყურებელი ხაზზე გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. საღამოშვიდობის ეთერში ხართ. Საღამოშვიდობის. სააკაშვილი და მისი ბანდა დამნაშავე ვინ იქნება? ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ყველა ერთად? ყველაერთად სააკაშვილი და მისი ხროვა. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა. ზარისთვის შემდეგი მაყურებელი ეთერში, გამარჯობა, გისმენთ. საღამო მშვიდობისა, ეთერში ხართ. ალო. დიახ. დიახ, დამნაშავე სააკაშვილი. ეს ან ჭიჭიკო იყო, ან ბიჭიკო, არ ვიცი რომელიმე ერთ-ერთი იქნებოდა. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, საღამო მშვიდობისა, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. გალბოდუნათია. დიახ, გესმით. რა თქმა უნდა, სააკაშვილია გამოჩი. ხო, რატო ეხა? დიახ. აი, სადმე ბუდიში და ტუალეტი რო გაიხსნას ბაზრობასთან, ეგ იცის და ის არის ის რა მოხდა? ვინ არის დამნაშავე გირგულიანის სამასთან? გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ გთხოვთ, დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 317-994-4. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა, გისმენთ. საღამო მშვიდობისა, ეთერში ხართ. დიახ, ეთერში ხართ. გესმით არა? კი ბატონო, ეთერში ხართ. ეს მე მიმაჩნია, რომ გირგულიანის საქმეზე გამოძიება უკვე შედგა. დიახ. დამნაშავეები უკვე დაისაჯენ. დიახ. ამისი დრამატიზირება კიდევ არ არის საჭირო. და ის ადამიანები, ვინც პასუხობენ, რომ სააკაშვილია დამნაშავეო, მათ არ იციან სააკაშვილი რასაკეთებს და გამოძიება რასაკეთებს და სასამართლო რასაკეთებს, არც ერთმა არ იცის არაფერი. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. როგორც იქნა განსხვავებული აზრი დაფიქსი და გადაცემაში, პირდაპირ ეთერში შემოსულია 17 სატელეფონო ზარი. აქედან 10 მაყურებელი თვლის, რომ ყველა ერთად არის დაპასუხისმგებელი სანდრო გირგულიანის საქმეზე. 6 მაყურებლის აზრით პრეზიდენტი ამაზე პასუხისმგებელი, ხოლო 1 მაყურებელი თვლის, რომ დამნაშავეები უკვე დასჯილები არიან და გამოძიებაც დასრულებულია. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. დიახ, გისმენთ, საღამო. იცით, მე ძალიან მიხარია, რომ მარტო არ ვარი მაზრში, რომ ქართველი ერია დამნაშავე. დიახ. იცით რა, ვიდრე ვართ და თვითონ კაცებულ ქვეყანაში, ვართ ილია საქართველოში. ძალიან სამწუხარო, ჩვენ ისე ილია საქართველოში ვართ. გაუცხოვებულები ვართ ერთმანეთის კივილის მიმართ. და ვიდრე ასე ვიქნებით. დიახ. არც იცით რა, სააკაშვილი არ არის, ეს ერთი უკეთურება არ არის ქვეყნის პრობლემა, ერთი კაცი. ეს არის პრობლემა მთელი ერის, როდესაც ამ კაცს გაზდის ნულოვანი ტოლერანტობა. და მე ძალიან მწუხარ, რომ ჩვენ ძალიან გვიან გამოვფხიზლდით რა არის ნულოვანი ტოლერანტობა საერთოდ. ერი არის დამნაშავე. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მადლობა ზარისთვის. ამ დროისთვის ინტერნეტ მონაცემებს მოგახსენებთ, გამოკითხულთა 67% თვლის, რომ ყველა ერთად არის დამნაშავე. პრეზიდენტი ასე თვლის, გამოკითხულთა 18%. 9% თვლის, რომ შინაგან საქმეთა მინისტრია პასუხისმგებელი სანდრო გირგულიანის მკვლელობის საქმეზე. იუსტიციის მინისტრი 1%, სასამართლო 1%. არავინ არ არის პასუხისმგებელი, ასევე გამოკითხულთა 1% აძლევს ამას ხმას და შეკითხვაზე პასუხიც 1%-ს არ აქვს. გამოკითხვა ეთერში რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებათ. მაშასე გამოკითხვა ეთერში ბრუნდება, როგორ ფიქრობთ, ვინ არის პასუხისმგებელი სანდრო გირგულიანის მკვლელობის საქმეზე? ყველა ერთად პრეზიდენტი, შინაგან საქმეთა მინისტრი, იუსტიციის მინისტრი, სასამართლო არავინ. თუ ფიქრობთ, რომ დამნაშავეები უკვე დაისაჯნენ, გთხოვთ აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე 3W გამოკითხვა ჯი და დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომერზე 317-994-4. მაყურებელი ხაზზე, საღამო მშვიდობისა, გისმენთ. ალო. დიახ, გამარჯობა, გისმენთ. დამნაშავეები არ დასჯილან, დასაკვირველია. და ვინ არის პასუხისმგებელი ამ საქმეზე? პასუხისმგებელი არის. დიახ. აი, მთლიანად ვინ ჩამოთვალა პრეზიდენტის მეთაურობით, ეს ბანდა მთლიანად რასაკვირველია. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. შემდეგი მაყურებელი ეთერში, საღამო მშვიდობისა, გისმენთ. ალო. დიახ, ეთერში ხართ, გამარჯობა. იცით რა, თუ შეიძლება მე ცოტა სხვანაირი შეხედულება მაქვს, მოგახსენებთ.
ღმერთმა მაპატიოს რომ წინალე შვიდეულის პერიოდში ამას ვამბობ, მაგრამ იცით რა, რადგან ერი და ერში მე ჩემ თავსაც მოვიაზრებ, ვართ ასეთი მიძინებულები, მიჩლუნგებულები, მე ვთვლი რომ აი საპატრიარქოს და ეკლესიის როლი ამ საკითხში ჩვენს გამოფხიზლებაში უნდა გაიზარდოს და თვალი უნდა აგვიხილოს, ანუ ისიც უნდა ერეოდეს, ნუ რა თქმა უნდა თავისი ტაქტით ასეთ საქმეში და სხვა შემთხვევაში იცით ადამიანები ერთადერთი მხოლოდ ეკლესიას ენდობიან, არც სააკაშვილს, არც მთავრობას, ამიტომ თუც რაღაცა გარკვეული ტაქტით, რა თქმა უნდა, ამას აგვიხსნიან, ხალხიც უფრო სწორ რეაქციას მისცემს და რაც შეეხება დამნაშავეს, რა თქმა უნდა, სააკაშვილი მთელი ხროვა და ჩვენც მათთან ერთად, ამიტომ ჩემი პასუხია, რომ ყველა არის და ყველა ერთად. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. გთხოვთ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 317-994. შემდეგი მაყურებელი ეთერში, საღამო მშვიდობის, აგისმენთ. დიახ, მე მინდა ჩემი აზრი. კი ბატონო, ეთერში ხართ, ხო ბატონო? შეიძლება, ხო? კი ბატონო, გესმის. იცით რა, ალბათ დამნაშავეები ვართ, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ ყველაზე უფრო დამნაშავე არიან ეს ხალხი, რომლებმაც ჩაიდინეს ეს დანაშაული. ჩვენ გავჩუნდით ერთხელ. ყველამ ვიცით, რაც მოხდა, მაგრამ ჩუმად ვართ. ეხლა ესეც მოხდა, ამაზედაც ჩუმად ვართ. კიდე გავჩუნდებით, რამდენ ხანს გავჩუნდეთ? იმიტომ რომ შემეშინდეს, იმიტომ რომ ჩემს უკან პატარები დგანან, რა ვქნა? გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. ამ დროისთვის პირდაპირ ეთერში მოხერხდა 21 სატელეფონო ზარის მიღება. აქედან 14 მაყურებელი თვლის, რომ ყველა ერთად არის პასუხისმგებელი სანდრო გირგულიანის მკვლელობის საქმეზე. 6 მაყურებლის აზრით პრეზიდენტს აქვს ეს პასუხისმგებლობა, ხოლო 1 მაყურებელი თვლის, რომ გამოძიება დასრულებულია და დამნაშავეები დაშლილები არიან. რაც შეეხება ინტერნეტ მონაცემებს, გამოკითხულთა 68% პასუხისმგებლობას ყველა საკისრებს გირგულიანის მკვლელობის საქმეზე. 19%-ის აზრით ეს მხოლოდ პრეზიდენტის პასუხისმგებლობის ქვეშაა. 9% ამ პასუხისმგებლობას შინაგან საქმეზე მეთა მინისტრს აკისრებს. 1% ფიქრობს, რომ იუსტიციის მინისტრი, ასევე 1% ფიქრობს, რომ სასამართლო. 1% ფიქრობს, რომ არც არავინ არის ამაზე პასუხისმგებელი, ხოლო 1%-ს გამოკითხულთა შეკითხვაზე პასუხი არ ჰქონდა. შემდეგი მაყურებელი ეთერში, საღამო მშვიდობის, აგისმენთ. ჰალო. დიახ, ეთერში ხართ, გამარჯობა. ჰალო. დიახ, ეთერში ხართ, საღამო მშვიდობისა. გამარჯობა. დიახ, გისმენთ. ჰალო. გისმენთ, ეთერში ხართ. ვარავინ. ეთერში ხართ, ბატონო. ბატონო. ვინც ზვიად გამსახურდია და ამხო. დიახ. იმის შემდეგ მოსული ხალხი, ეგ იქნება შევარდნაძე თუ სააკაშვილი, აი მაგათ მოკითხე ყველაფერი. დანარჩენი ვინ რას წარმოადგენს იქ არაბებს. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. თქვით კიდევ ერთხელ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 317-994. შემდეგი მაყურებელი ეთერში, საღამო მშვიდობის, აგისმენთ. დიახ, იცით რა, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ პირველ რიგში ქართველი ხალხია დამნაშავე, ვინც ის ითმეს პრეზიდენტის ასეთ სიტყვებს. და მეორე, დამნაშავე არის ის, ვინც სააკაშვილს სულიერებისთვის აჯილდოვებს და ხალხს მოუწოდებს თავშეკავებისთვის, მოთვენებისთვის და უნდა ვითვინოთ, ვითვინოთ და ვითვინოთ და უნდა ვიც ცხვრის ტყავი უნდა შემოვიცოთ. დიდი მადლობა. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ გთხოვთ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 317-994. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, საღამო მშვიდობის, აგისმენთ. ალო. დიახ, ეთერში ხართ, გამარჯობა. აა, გენაცვალე, ჩემი საზრით მოკლედ გეტყვით, დამნაშავე არის ჩვენი ხასიათი ქართული და კონკრეტულად რატომ? დიახ. ჩვენი ადამიანები, ქალები, ქალბატონებზე ვლაპარაკობ. როგორც კი გახდებიან დირექტორის ცოლი, გამგებლის ცოლი, შინაგან საქმეთა მინისტრის ცოლი, მეუღლე, ხო? მაშინვე ფიქრობენ, რომ ისინი არიან ყოვლი შემძლეები და გასცემენ ისეთ ბრძანებს, რა მოხდა? თქვენ ხო იცით კონკრეტულად რა მოხდა? ქალბატონმა სახესა და გვარსალს დავასახელებ, იუკადრისა შეურაცხმა მიაყენეს მის მეგობარს. ხომ არ თალი, ეს ხომ არის ქართული ხასიათი? ეს არის საშინელი ქართული ხასიათი, რომელიც არ ემორჩილება არავითარ კანონს. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. კიდევ ერთხელ გთხოვთ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 317-994. როგორ ფიქრობთ, ვინ არის პასუხისმგებელი სანდრო გირგულიანის მკვლელობის საქმეზე? ყველა ერთად, პრეზიდენტი, შინაგან საქმეთა მინისტრი, იუსტიციის მინისტრი, სასამართლო, არავინ თუ ფიქრობთ, რომ დამნაშავეები უკვე დაშლილები არიან. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა, გისმენთ. ალო. დიახ, გისმენთ. მოგესალმებით. საღამო მშვიდობისა. მე მაგალითად გირჩევდით, რომ ნინო ბურჯანაძეს კითხოთ, რომ იმანაც გაგცეთ პასუხი. დღეს ძალიან გვინდა და ქალბატონინოს პირდაპირ ეთერში მოწვევა, სამწუხაროდ მან დრო ვერ გამონახა ამ ეთერისთვის. დიახ. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. გთხოვთ დაგვირეკოთ კიდევ ერთხელ ტელეფონის ნომერზე 317-994. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, საღამო მშვიდობის, აგისმენთ. დიახ, გისმენთ.
ქრისტიანკა. ჭეშმარიტ და გისმენთ. გემო კარკო. დე. ძალიან იულია სვაზე გადაბრალება ყველაფრის. დე. არ უნდა იყო ცხენი რომელიც პატრიარქს იტყავს. დე. ესევე დღეს ჩვენ ყველანი არ უნდა იყო მოდი ისე ვთქვათ ჩასარეცი უნდა ჩაირეცხოს. ამაზე უნდა ქონდეს რეაქცია. მარტო გირგვლიანი არა. გასაგებია თქვენი პოზიცია. გასაგებია თქვენი პოზიცია. მადლობა ზარისთვის. გთხოვთ კიდევ ერთხელ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 317-994. შეგახსენებთ, რომ გადაცემას მეორე ნახევარში პირდაპირ ეთერში სტუმრად გვეყოლება ქართული პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ბატონი კოკა გუნცაძე. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, საღამო მშვიდობისა, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. აღდგომას გილოცავ თქვენს და ბატონ გუნცაძე კოკას. მეგვარია ჩემი მეგობრებო საბერძნეთიდან. გაიხარეთ. რას ფიქრობთ თქვენ, ვინ არის პასუხისმგებელი ამ საქმეზე? რა თქმა უნდა, პრეზიდენტი პასუხისმგებელი კი არ არის მარტო, დამნაშავე არის. პირადად დამნაშავე. პასუხისმგებელი ცოტა რა თქმა მია. რატომ არის პრეზიდენტი დამნაშავე? როდესაც პრეზიდენტი ხრიდან ხდება აშკარა დანაშაულის მიმართ თვალის დახუჭვა. დე. არ არსებობს საქართველოში ალბათ ადამიანი, ვინც ამ ფაქტს გაამართლებს. გამოდის, რომ ხელისუფლება არა მარტო საქართველოს მოსახლეობის მიმართ არის გურგრილი. დე. არამედ ევროსასამართლოსა და საერთოდ ღმერთის მიმართაც კი. გასაგებია თქვენი პოზიცია. მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ გთხოვთ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 317-994. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა, გისმენთ. ალო. დიახ, ეთერში ხართ, საღამო მშვიდობისა. ეს ფრაშია, ქალბატონო ნატიაშა საქმე. პირველი ქი სააგაშვილია დამნაშავე და მეორე ქი მისი ბანდა, ყველა ერთად არის დამნაშავე. გასაგებია. გასაგებია თქვენი პოზიცია. მადლობა ზარისთვის. ამ დროისთვის პირდაპირ ეთერში შემოვიდა 27 სატელეფონო ზარი. აქედან 19 მაყურებელი თვლის, რომ ყველა ერთად არის პასუხისმგებელი გირგვლიანის მკვლელობის საქმეზე. 7 მაყურებლის აზრით პრეზიდენტს აკისრია პასუხისმგებლობა, ხოლო 1 მაყურებელი თვლის, რომ გამოძიება უკვე დასრულებულია და დამნაშავეების დასჯილები არიან. შემდეგი მაყურებელი ეთერში, საღამო მშვიდობისა, გისმენთ. ჭეშმარიტ და ხტა გისმენთ. ჩემო კარგი, ყოველას დანაშაულია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მეტი გულგრილობა არის ჩვენთან, რაც უნდა იყოს, უფრო ყურადღებით უნდა ვიყოთ ერთმანეთის მიმართ და არ იქნება ასეთი მდგომარეობა. და რაც შეიძლება, სულ არის მოწოდება, გამოვიდეთ, ვიბრძოლოთ, ვიჩხუბოთ. იცით რა, რომ მიდის ამდენი ხალხი, ვინმე ხომ უნდა იყოს ისეთი ადამიანი, ვისაც აბარებს თავის ცხოვრება, თავის მომავალს, ანუ გონიერი ადამიანი ხომ უნდა ედგეს თავში არა. იქნება იგივე სიტუაცია, მივალთ რაღაც, იქნება საუბრები, ესეთი პოპულიზმული განცხადები, მე დავბრუნდებით სახლში და ეს არის რაღაც არასერიოზული დამოკიდებულება. ჯერ დაასახელეთ ისეთი ხალხი, ვისაც ენდობით, ვინც საუკეთესო და კი ბატონო, მე წამოვა ხალხი. გასაგებია თქვენი პოზიცია. მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ გთხოვთ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 317-994. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. დიახ, გისმენთ. მე ვფიქრობ, რომ აქ პრეზიდენტი არაფერ შუაში არ არის. იმ დამნაშავეა უშუალოდ ის ხალხი, ვინც ეს დანაშაული ჩაიდა. დე. გასაგებია თქვენი პოზიცია. მადლობა ზარისთვის. შემდეგი მაყურებელი ეთერში, საღამო მშვიდობისა, გისმენთ. საღამო მშვიდობისა, გისმენთ. აი მოხუდი. დიახ, ეთერში ხართ. საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით. ნათია. კი ბატონო. ქრისტიანი ხდგა პირველად. ჭეშმარიტად აღსვა, გისმენთ. და შემდეგ მე ვიტყოდი გირგვლიანამდე, სანდრო გირგვლიანამდე, აკი საწოდავი ბუტარობა ქიძემ ზაყარად შეიძლება სამყოვებმა. აი მასე პასუხი ვინ აგო, რომ გირგვლიანზე პასუხი ვინ უნდა აგოს? ანუ კედელს რომ ეხლა ურტყა და უთხრა რომ მეთქი შენ კაცი რატო მოკალე, კედელმა რა პასუხი უნდა გამცეს? ესენი ხო არარაობები არიან. ვის ვთხოვთ პასუხს საერთოდ? თქვენ მაინც როგორ ფიქრობთ, შემოთავაზებული ვარიანტებიდან, იმიტომ რომ ძალიან საგულისხმო გადაწყვეტილება მიიღო განსაკუთრებით დასაბუთების ნაწილში სტრასბურგის სასამართლომ, როგორ ფიქრობთ, ვის აკისრია პასუხისმგებლობა ამ საქმესთან დაკავშირებით? სავარაუდო პასუხები რა გაქვთ? სავარაუდო პასუხები გვაქვს შინაგან საქმეთა მინისტრი, იუსტიციის მინისტრი, სასამართლო პრეზიდენტი, ყველა ერთად ფიქრობთ, რომ დამნაშავეები უკვე დაისაჯნენ თუ არავინ? ყველა ერთად. გასაგებია თქვენი პოზიცია. მადლობა ზარისთვის. გთხოვთ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 317-994. როგორ ფიქრობთ, ვის აკისრია პასუხისმგებლობა სანდრო გირგვლიანის მკვლელობის საქმეზე? პრეზიდენტ, შინაგან საქმეთა მინისტრს, სასამართლოს, იუსტიციის მინისტრს, ყველას ერთად, არავის თუ ფიქრობთ, რომ დამნაშავეები უკვე დაისაჯნენ? შემდეგი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა, გისმენთ. საღამო მშვიდობისა, გისმენთ. გამარჯობა, თავდაპირველად. ჩემი აზრით დამნაშავე არის სასამართლო. და მე ძალიან მიყვრის ხალხისგან, რომ არ ახსენებენ საერთოდ სასამართლოს უარყოფენ.
იმიტომ რომ ხო შეიძლება მე და ვიცი რომ ეს მართულია თქვა დღესდღეობით, მაგრამ ხო შეიძლება აღმოჩენილიყო ერთი მოსამართლე მაინც, რომელიც ამას გააპროტესტებდა და აი მაგალითი სახით მაინც ვაშკაცურ სიტყვას იტყოდა. ჩემი აზრით სასამართლო ნამდვილად დამნაშავეა. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. შემდეგი მაყურებელი ეთერში, გამარჯობა, გისმენთ. Алло. Дех საღამომშვიდობისა გისმენთ. Дех საღამომშვიდობისა გისმენთ. ჭეშმარიტა დარწმუნდა გისმენთ. დამნაშავეა პრეზიდენტი და მისი ხროვა. ყველა ვარიანტი გამორიცხულია. ვინ დაეჯერებს რომ სააკაშვილის გარეშე ხდება ჩვენთან რამე. სამართლო ჯიბეში ყავს. დამნაშავეები არ არიან დაჟილები. ამდენი საპროტესტო აქციები იყო და ვინ დაეჯერებს რომ ეს სააკაშვილი არ იწოდა. ჩვენ დამნაშავეები ვართ, ასაკულელია ყველაფერს ვითვენთ. საგაშვილის და მისი ძალოვანი სტრუქტურებით დამნაშავე არიან ყველანი. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. დროისთვის პირდაპირ ეთერში შემოსულია 32 სატელეფონო ზარი, აქედან 23 მაყურებელი თვლის რომ პასუხისმგებლობა სანდრო გირგულიანის მკვლელობის საქმეზე ყველას ერთად აკისრია. 7 მაყურებელი ფიქრობს რომ ეს პასუხისმგებლობა პრეზიდენტს აკისრია მხოლოდ, 1 მაყურებლის აზრით სასამართლოს, ხოლო 1 მაყურებელი თვლის რომ დამნაშავეები უკვე დაშლილია და საქმეც დახურულია. ამის შესახებ შემდეგი მაყურებელი ეთერში საღამო მშვიდობისა გისმენთ. საღამოშვიდობისა. დიახ, გამარჯობა, გისმენთ. რა თქმა უნდა, თვითონ სააკაშვილი თავის მეგობრებთან ერთად, ესენი ყოველთვის ერთად აკეთებენ, ყოველას თავისი საქმე აქვს დავალებული. შავი საქმეები, ბნელი საქმეები, ყოველას თავისი საქმე ევალება და ეს არჩევ შემდეგ ვინ რა გააკეთა და როგორ ციტყვიან პატაკს აბარებენ, ვინ სად რა მეთოდით როგორ მოქმედებენ და ასე შემდეგ. ეს ხო ყველამ კარგად ვიცით. ყველანი ერთად მოქმედებენ სააკაშვილის მეთაურობით. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. ამ დროისთვის მე ინტერნეტ მონაცემებს მოგახსენებთ. გამოკითხულთა 66% თვლის, რომ ყველა ერთად არის პასუხისმგებელი გირგულიანის საქმეზე. 20% აზრით ეს პასუხისმგებლობა პრეზიდენტს აკისრია. 8% თვლის, რომ შინაგან საქმეთა მინისტრია პასუხისმგებელი. 1% თითქმის 2% ფიქრობს, რომ სასამართლო. ხოლო დაახლოებით თითო პროცენტი აქვს გადანაწილებული იუსტიციის სამინისტროს და პასუხს არავინ. ხოლო შეკითხვაზე პასუხი არ ქონდა დაახლოებით ასევე 1%. შემდეგი მაყურებელი ეთერში, საღამო მშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. რა შუაშია პრეზიდენტი? დიახ. ხო არ შეიძლება ყველაფერი პრეზიდენტი. როგორც თქვენ როგორ ფიქრობთ, ვინ არის პასუხი? დინა. დიახ. უშუალოდ ისინი არიან და მე რა, სასამართლო და ხალხი. მათ საშელი მოიხადეს უკვე და როგორ იქნება ამ შემთხვევაში თქვენი პოზიცია? საშელი თუ მოიხადეს, სხვა არაფასს ავთქო თავს. არ ვფიქრობ, რომ უკვე დაშილები არიან დამნაშავე. თქვენ მეუბნებით საშელი კითხვა თუ მოიხადეს რაღაცა. არა, საშელი მოხდილი აქვს, უბრალოდ სტრასბურგის სასამართლომ გამოიტანა ახალი გადაწყვეტილება. უშუალოდ არის დამნაშავეს ვით ჩაიდეს დანაშაულს. გასაგებია. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. შემდეგი მაყურებელი ეთერში, საღამო მშვიდობისა გისმენთ. საღამო მშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა, ეთერში ხართ. გავდონათია. დიახ, გისმენთ, საღამო მშვიდობისა. ისეთ რაშია საქმე. დიახ. დამნაშავე და დამნაშავე არის ყველა, რა საკვირველია. პასუხისმგებლობაზეა აქ საქმეება და. მაგრამ გაჟით და ხო აი სულ პაგასობა პასუხისმგებლობა ვითაც ეკისრებოდა, ეგ არის სააკაშვილი თავისი ბანდით. დიახ. მაგრამ გაჟით გავდონათია. დიახ. ყველაზე მეტად უკვე დაიცაზა ქართველი ხალხი, რომელმაც ვერაფერი ვერ გააკეთა და რატომ? დიახ. აი ფული, რომელიც უნდა გადაიხადო, ის 50000 რაღაც ევრო რო არის, ის ჯიბიდან მიდის, სააკაშვილი, სასამართლოსი, პროკურატორი, ისევ ხალხი ჯიბიდან ჩვენ უხდით იმას, ჩვენ დავითაზეთ უკვე და ახია ჩვენზე უარესი ზღირსი ვართ. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე ამ დროისთვის შედეგებს მოგახსენეთ. პირდაპირ ეთერში მოხერხდა 35 სატელეფონო ზარის მიღება. აქედან 25 მაყურებელი თვლის, რომ ყველა ერთად არის დამნაშავე სანდრო გირგულიანის მკვლელობის საქმეზე. 7 მაყურებლის აზრით პრეზიდენტი, ხოლო 1 მაყურებელი ფიქრობს, რომ სასამართლო და 2 მაყურებელი ფიქრობს, რომ დამნაშავეები უკვე დაშლილები არიან. რა შეიძლება ინტერნეტ მონაცემებს გამოკითხულთა 67% ფიქრობს, რომ ყველა ერთად არის პასუხისმგებელი. 20% აზრით პასუხისმგებლობა გირგულიანის მკვლელობის საქმეზე პრეზიდენტს აწევს. შინაგან საქმეთა მინისტრი ასე ფიქრობს გამოკითხულთა 8%, 1% ფიქრობს, რომ სასამართლოს და 10% ფიქრობს ასევე, რომ იუსტიციის სამინისტროს, ფიქრობს, რომ არავინ არ არის პასუხისმგებელი და პასუხის შეკითხვაზე ასევე გამოკითხულთა 1% არ აქვს. გამოკითხვა ეთერში დაპირებით ამ კოკა გუნცაძესთან ერთად დაგიბრუნდებათ.
გამოკითხვა დაპირების ამბები კოკა გუნცაძესთან ერთად გიბრუნდებათ ეთერში. ბატონ კოკა, საღამო მშვიდობისა, მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. ბატონ კოკა, და პირველ რიგში გილოცავთ ასევე ამ თემას. მადლობა თქვენს გილოცავთ, ულოცავ მაყურებელს. მადლობთ. ბატონ კოკა, საკმაოდ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება გამოიტანა სასამართლომ და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო აქ მისი ნაწილი დასაბუთების ეპიზოდში, სადაც ის ამბობს, რომ ასე რომ საქართველოს პრეზიდენტის მიერ დამნაშავების დაუსაბუთებლად შეწყალება გახდა ერთ-ერთი სამოტივაციო ნაწილი ამ გადაწყვეტილებს. როგორ ფიქრობთ, რისი თქმა უნდა და ამ სტრასბურგის სასამართლოს? სტრასბურგის სასამართლომ თქვა ის, რაც 4 წლის წინ ფაქტი იყო ქართული საზოგადოებისთვის. კერძოდ ის, რომ ხელისუფლება ხელსაფარებდა დამნაშავეებს, განსაკუთრებით ამ დანაშაულის დამკვეთებს და ორგანიზატორებს, რაც აისახა შემდგომში პრეზიდენტის ამ მოქმედებებში, რომელიც თქვენ აღნიშნეთ. კერძოდ, ჯერ ესეთი საჟელი ზომა აშკარად არაადეკვატური იყო ჩადენილი დანაშაულის და ამის შემდგომ ისინი მოათავსეს ერთ საკანში, რაც აღწერილია სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებებში სხვათა შორის, და პრეზიდენტმა შეიწყალა თავისი განკარგულებით, თავისი ნორმატიული აქტით ისინი. ეს მოხდა მხოლოდ იმიტომ, რომ ეს იყო წინასწარი მოლაპარაკება და დამნაშავეებს ხელი არ დაედოთ და არ დაესახელებინათ ის შემკვეთები, ის ორგანიზატორები, რომლებიც ფიგურირებდნენ ამ საქმეში. აი ეს იყო მთავარი, ასე ვთქვათ, მოტივაცია ამ გადაწყვეტილების და ამ ფაქტის მთავარი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი. რა რეაქცია შეიძლება გამოიწვიოს სასამართლოს ამ გადაწყვეტილებამ ხელისუფლებაში და რამდენად რეალურია ის, რომ ვთქვათ, ხელისუფლებამ გაითვალისწინოს ეს სასამართლოს ეს გადაწყვეტილება? მე ვერ გეტყვით, ხელისუფლებას რამდენად აქვს ადეკვატური რეაგირების უნარი, თუმცა ერთია ფაქტი, რომ მოყოლებული ბოლო 3 თვის მანძილზე, იანვრიდან მოყოლებული, როდესაც ჯერ ვეტერანების დარბევას მოყვა ამერიკაში, ძალიან მწვავე განცხადება, შემდგომში ამას მოყვა სახალხო დამცველის ანგარიში, სადაც პირველად არის ძალიან მკაფიოდ აღნიშნული უმძიმესი ვითარება ადამიანის უფლებების დარღვევასთან დაკავშირებით საქართველოში, ამას მოყვა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ყოველწლიური ანგარიში, სადაც ასევე ძალიან მწვავე აღწერა ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტების და ზოგადად ამ შექმნილი ვითარების ამ სფეროში, შემდგომში ისევ ამერიკის ელჩი მწვავე განცხადება, ანუ წრე ვიწროვდება. ეს ნიშნავს, რომ აღარ არის ლოიალური სააკაშვილის ხელისუფლების მიმართ საზოგადოებრივი აზრი დასავლეთის. თუმცა სამწუხაროა ის, რომ ხშირად კოლიზიაში დროში ცდება ერთმანეთს ქართული საზოგადოების და დასავლეთის რეაქცია ამგვარ ფაქტებზე. გასაგებია, ბატონ კოკა, საკმაოდ იდენტურია იმ ადამიანების აზრი, რომელიც რეკავს გადაცემაში ჩვენთან ერთმანეთისადმი. ანუ ისინი ფიქრობენ, რომ ამ ყველაფერში საზოგადოებას დამნაშავეა. როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება და საზოგადოებას გაეკეთებინა, თუნდაც ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით ან მსგავს სხვა საქმეებთან დაკავშირებით? მე ნაწილობრივ ვეთანხმები ამ მოსაზრებას, რომ გასაკვირველია, ბუნებრივია, მთავარი დამნაშავე ვინ ჩაიდინა ეს უმძიმესი დანაშაული, რომელიც სიმბოლური და ნიშანდობლივი იქნება ალბათ ნებისმიერი სხვა შემდგომი ხელისუფლებისთვის საქართველოში. მთავარი დამნაშავე არის ხელისუფლება. მთავარი დამკვეთები დღესაც არიან ძალიან მაღალ თანამდებობებზე ხელისუფლებაში და ეს ცნობილია. ეს არიან ახალაიები, ეს არის მათი ოპერმუშაკები და თანამოაზრეები და ეს დასამალი არავისთვის არ არის. თუმცა მე ვფიქრობ, საზოგადოების ინერტულობაც გარკვეულ შემთხვევებში და არასაკმარისი რეაქციაც მონაწილეობდა იმაში, რომ აი დღეს თქვენი პასუხი ამას შეიცავს, სწორედ საზოგადოების რეაქცია არასაკმარისი იყო დანაშაულის სიმძიმეზე. თქვენ გახსოვთ ანალოგიური ფაქტი ათენში, როგორ დასრულდა ნახევარი თავობის გადაყენება, მოყვა თითქმის ამ ამბავს, თუ როგორი რეაქცია გამოიწვია ამან ახალგაზრდობაში, როგორი სოლიდარული იყო ახალგაზრდები საკუთარი თანატოლების, თანატოლის სიცოცხლის მიმართ. სიცოცხლის უფლება, ეს არის ადამიანის ბუნებრივი, მისი ფუნდამენტური უფლება, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ღირებულება და როდესაც ხელისუფლება ხელყოფს სიცოცხლის უფლებას, როდესაც 29 წლის ბიჭი ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირები პირადი ანგარიშორების მიზნით აწამებენ და კლავენ, ამაზე რასაკვირველია გაცილებით უფრო მძაფრი რეაქცია საზოგადოების მხრიდან საჭირო. ასაკრული ამას მოყვა საპროტესტო ტალღა, ეს იყო 2006 წელს, ეს შემდგომში აისახა ეს დაგროვილი მუხტი 2007 წლის გამოსვლებში, თუმცა ეს იყო არასათანადო და არ იყო ადეკვატური ჩადენილი დანაშაულის სიმძიმის.
ჩვენ საქმე გვაქვს არახერ პოლიტიკურ ხელისუფლებასთან, არამედ კორპორატულ კრიმინალთან. Და ამას ჩვენ ვამოვიდით 4 წლის წინ. Კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ სამწუხაროა, რომ დროში ასეთდება ქართული საზოგადოების შეფასებები ქართული საზოგადოების შეფასებები დასავლური, ვთქვათ, თანამეგობრობის ანალიზ და შეფასებებს. Ეს საბოლოო ჩვენ გვიშლის ხელს, რომ პროცესები სწორედ წარიმართოს, დროულად წარიმართოს და არ მიიღოს საბოლოო ჯამში ჰიპერტროფირებული ხასიათი. Mă pikrop, ეს კიდე გავლენას მოახდენს, პოზიტიურად აისახება საზოგადოებრივ აზრზე, გამოიყვანს ჩვენ ხალხს ალბათ ამ ნიჰილიზმიდან, უიმედობიდან და ალბათ გავეცნობებით დაგვეხმარება იმის გაცნობიერებაში, რომ თავარი ხელისშემშლელი ფაქტორი, რომელიც ხელს გვიშლის ჩვენ, რომ სასიკეთო ცვლილებები განვახორციელოთ ქვეყანაში, ეს არის იმედგაცრუება, ნიჰილიზმი, უიმედობა და მსგავსი, ასე ვთქვათ, მოვლენები. Gasegebe, banan koka, როგორ ფიქრობთ, საკუთარ ვებგვერდზე განთავსებულ დოკუმენტს, რომელიც სტრასბურგის სასამართლომ განთავსა, იქ წერია, შემდეგ ციტირებას მოვახდენ, ანუ სასამართლო გაოგნებულია ხელისუფლების სხვადასხვა შტოების წარმომადგენლების ხმა შეწყობილი მოქმედებით იმისთვის, რომ ამ უმძიმეს დანაშაულზე სამართლიანი მართლმსაჯულება არ აღსრულებულიყო. Თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ ამ შემთხვევაში რაღაც იტყვის ხელისუფლება? Იქ კაფიო წერია, რომ ყველა მადგენის მოქმედებების კუმულატიური ეფექტი საკმაოდ დიდი და მან გავლენა მოახდინა ყველა ეტაპზე, როგორც წინასწარი გამოძიების ეტაპზე, როდესაც მოხდა მტკიცებულებათა ფაბრიკაცია, ასევე სასამართლო პროცესზე და მე ვესწრებოდი, მე აქტიური გახსოვთ ალბათ ერთ-ერთი პირველთაგანე ვიყავი, ჩემ მეგობრებთან ერთად, ვინ წამოვწიეთ, ნათია თქვენს გადაცემას გამოხვაურეთ ჩვენ მეორე დღეს პარლამენტში და ამას მოყვა მთელი პროცესები, შემდგომ როგორც ქუჩაში, ასევე სასამართლო პროცესებს გულისხმობ, მე ვესწრებოდი იმ სასამართლო პროცესს, როდესაც ერთადერთმა მოწმემ მიცა ღია ჩვენება და დაადო ხელი ერთ-ერთ ორგანიზატორ სამკვლელობის. ამას კი ბატონო მელნიკოვს დაადო ხელი, ამას მოყვა პროკურატურის რეაქცია, ანუ მაღალი თანამდებობის პირების რეაქცია, გამოაგზავნეს პროკურატურიდან წარმომადგენლები, რომლებმაც ჩართული ტელეფონი მიაწოდეს განსაჯელებს სასამართლო პროცესში. ეს ვიდეოკადრი გამოდა კიდევაც მაშინ და იმედი საერთოდ. ეს იყო არნახული, ეს პირდაპირ ეთერით უყურა ამას. დიახ. ქართულმა საზოგადოებამ, ჩვენმა ხალხმა მაშინ იყო ამის საშუალება ტელე ეთერით იმედით სხვათა შორის. Da, ეს იყო სამარცხვინო პროცესი და არავის არ დააუწყდება ნუგონია რომელიმეს, რომ ვინმე შერჩება ეს დანაშაული მათ შორის მოსამართლე ჩემიას, რომელიც იყო გიორგი ჩემია იყო მოსამართლე. ჩემია იყო ამ პროცესის წარმართველი და მთავარი ერთ-ერთი შემოქმედი პირი. ასევე იყო, ასევე დაგულისხმები არაფერ სასამართლო პროცესში შემდგომში განვითარებული მოვლენები, მე გითხარით, ერთ საკანში მოთავსება დანაშაულების ასევე პრივილეგირებული პირობების შექმნა მათთვის და დროზე ადრე გამოშვება და დღეს ისინი გარეთ არიან. ეს ყველაფერი ემსახურებოდა ერთადერთ რამეს, რომ ხელი დაეფარებინათ ამ დანაშაულის შემკვეთებისთვის და ორგანიზატორებისთვის. ეს ყველაფერი ღიად პრაქტიკულად წერია სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოს გადაწყვეტილებაში. Და ახლა რაღაც იტყვის ხელისუფლება, ანუ თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვა რა გამოსავალს მოძებნის სტრასბურგის სასამართლოს ამ სიტყვების შემდეგ? Ну, ხა, რაზე ქონია რეაქცია ბოლო პერიოდის განმავლობაში ხელისუფლებას, ადეკვატური, რომ ხა ამაზე რაიმე სწორი პასუხი გასცეს ამერიკის ელჩის განცხადებაზე, სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნაზე, ეს ხელისუფლება. Მადლობა, ხომ არ ხდება შთაბეჭდილება, რომ სააკაშვილის ხელისუფლების მიმართ, ასე ვთქვათ, ბჭყალებში რომ ვიხმართ, დასავლურ შეტევას აქვს ადგილი, ანუ ყველა მხრიდან მოდის მის მიმართ, ვთქვათ, ნეგატიური შეფასებები, ვთქვათ, რადიკალურად განსხვავებული იმისგან, ვთქვათ, რასაც მიხელ სააკაშვილი ხშირად საკუთარი გამოსვლების დროს ამბობს. ისე, ეს თქვი ამის თქმა მინდოდა, დიდი ხანია ხელისუფლებამ დაკარგა უკვე ფაქტების აღიარების უნარი. ჩვენ ყავს ხელისუფლება, რომელიც ფაქტებს არ აღიარებს და ეხლა ძალიან ძნელია ეკამათო ასეთ ხელისუფლებას. უნებრივია არც ვაპირებთ. რაც შეეხება დასავლეთის დამოკიდებულებას, აშკარა ეს ყველაფერი ერთად აღებულია ჩამოთვალეს, ეს არის ამერიკის ელჩის განცხადება, სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნა, სახალხო დამცველის ანგარიში და თუნდაც სასამართლოს გადაწყვეტილება სტრასბურგის სასამართლო მოწყობილობაში არის სიგნალი, რომ შეიცვალა დასავლეთის დამოკიდებულება, რადიკალურად შეიცვალა დასავლეთის დამოკიდებულება რეჟიმისადმი. დასავლეთი აღარ აპირებს იყოს ლოიალური და შემწყნარებლური ამ ხელისუფლების, ამ რეჟიმის მიმართ. გასაგებია, დიდი მადლობა დენგოკა სტუდიაში სტუმრობისთვის, ეს გახლავთ ქართული პარტიის ერთ-ერთი ლიდერი დენგოკა გუნცაძე. რაც შეეხება ჩვენი დღევანდელი გადაცემის შედეგებს, პირდაპირ ეთერში მოხერხდა 35 სატელეფონო ზარის მიღება, აქედან 25 მაყურებელი თვლის, რომ ყველა ერთად არის პასუხისმგებელი სანდრო გირგვლიანის მკვლობის საქმეზე. 7 მაყურებლის აზრით პრეზიდენტს აკისრია ეს პასუხისმგებლობა, 2 მაყურებელი თვლის, რომ დამნაშავეები უკვე დასჯილები არიან, ხოლო 1 მაყურებელი ფიქრობს, რომ სასამართლოს აკისრია პასუხისმგებლობა. რაც შეეხება ინტერნეტ მონაცემებს, გამოკითხულთა 67% ასევე თვლის, რომ ყველას ერთად აკისრია პასუხისმგებლობა გირგვლიანის მკვლობის საქმეზე. 20% აზრით ეს პასუხისმგებლობა პრეზიდენტს აკისრია. შინაგან
საქმეთა მინისტრის პასუხისმგებლობას ხედავს გამოკითხულთა 8%. სასამართლოს აკისრებს პასუხისმგებლობას გამოკითხულთა თითქმის 2%. 1% ფიქრობს, რომ იუსტიციის სამინისტროა პასუხისმგებელი, 1% ფიქრობს, რომ არავინაც არ არის პასუხისმგებელი, ხოლო 1% შეკითხვაზე პასუხი არ აქვს. სანდრო გირგულიანის მკვლელობას და სტრასბურგის სასამართლოს მიერ გამოტანილ გადაწყვეტილებას განიხილავენ არგუმენტებში თია სიჭინავას და სოსო ბარათაშვილი და თინა ხიდაშელი. მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.